დაშინდი. ესეც არაჩვეულებრივ ფასში იქნება ხვალიდან. ასევე. ესეც არის 22,500 დოლარად 25 წლის მოდელი გამბაჟებით ეს ავტომობილიც ხვალიდან იქნება აი ამ ფასში. წავედით. XCD. XCD 4 4-ზე. საუკეთესო ავტომობილი, რომლის ფასი თითქმის თავის ქარხნის ფასზე უფრო ნაკლებია. 27,900 დოლარის ექვივალენტი ლარში, ესეც ქუთაისში და იმერეთში, თბილისში მე გითხარით სხვა ფასები იქნება. ხოლო ამ ფასებს ჩვენ საიტზე ქალბატონი დღეს დადევს. ეს არის ჩვენი სულ ახალი უახლოესი მოდელი BYD 2025 წლის, რომელსაც არაჩვეულებრივი ფასი ექნება. აი შეხედეთ, ეს არის 25 წლის მოდელი, რომელიც პარკინგს პირადად თვითონ აკეთებს ადამიანის უიმისოდ და ამას ჩვენ საიტზე ნახავთ. ასევე არის ჩვენი BYD, ესეც 2024 წლის მოდელი, რომელსაც უპრეცედენტო ფასდაკლება გაუკეთეთ და ხვალიდან იქნება ეს ჰიბრიდია თუ? ეს ჰიბრიდი არის. გარეთაც ყავს ელექტრო. ჰიბრიდის ავტომობილი ხვალიდან 29,900 დოლარის ექვივალენტ ლარში იქნება. მე მინდა რომ ანი შენი მომხმარებელი, რომელიც შენ ყოველ დღე გიყურებს, კმაყოფილი იყოს. რაც შეეხება ქალების საოცნებო ფერსა და ავტომობილს. ჩანგანი. ახლა 20 მეუღლეს შეყვარებულს თუ გიღირს 23,400 დოლარი კი უნდა უყიდო, ხო? არაჩვეულებრივი საჩუქარი იქნება. აი შეხედეთ ფასი 23,400 დოლარი. ავტომობილი არ ვიცი მე პირადად ხო ახლა ავტომობილი მე ვიცი და თქვენც კარგად იცით და ამ ავტომობილით მე აღფრთოვანებული ვარ. აი შეხედეთ. ამ ავტომობილს ანი 10 წლიანი გარანტია აქვს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი ავტომობილი. წავედით აბა გარეთ. მობრძანდით. აი, ანი, ეს ბიჭები დღეს თბილისიდან ჩამოვიდნენ და ეს ბიჭები არიან თბილისის